Kutaisi qinulis moednis funktsioniireba sam tveshi ganakhldeba. AIB sportul daqesebulebata gaertianebis mier gamotsxadebuli tenderi, romelits qinulis moednistvis saqinule danadgaris shezena montaj situalisinebda dasrulebulia. Tenderši gamorjobuli kompaniya Tremax Georgia danadgaris shezenas Evropidan chamotanas da montajs 164999 larit samtsliari garantiit uzrunoqobs. Քնուլիս մոդելտանից ագրեգատთან დაკავშირებით 20 ნოემბერს დასრულდა ტენდერი, რომელიც გამოცხადებული იყო 118000 ლარზე. გამარჯვებულმა კომპანიამ Tremax Georgia მოიგო სატენდერო ტენდერი მოიგო 164999 ლარზე და შესრულებია სხვა და აქვს 95 კალენდარული დღე და სამწლიანი გარანტია. Იქიდან გამომდინარე, რომ ყინულის მოდნის აგრეგატი არ მოიპოვება და არ არის საქართველოში, აქედან გამომდინარე კომპანიას მოუწია ხელშეკრულების დადება და გაფორმება ევროპაში, სადანაც უნდა იქნას ჩამოტანილი აგრეგატი, რომელიც გარკვეულ დროს ითვალისწინებს.